Oriatas Hutmetitlis Otsdat Martas, Cerelashvilis Kuchis, Ot Nomershi Sastrapo Dakhmarebis Brigada, Am Korpusis Meotre Sartulzem Tshorebi, Samotsdat Itlis Omar Ramishvilis Dasakhmareblad Gamoizakhes. Daudginda diagnosi insulti da gadaviqonet New Hospitalish. Dacesebulebam patsientis registratsiisas pironebis damadasturebeli sabuti moitkhova. Tumtsa rogorc gairkva Omar Ramishvils pasporti ar gaachnda. Odmozdat celebși da acea smagi. Mimarta poliția și rog da calculim acum să butepi. Stoves tanha, rog da calculim pasportul sis. Mă gândeam, poli ar condagaț. Da, e greu, da calculim o calacheoba. Rodesat cu ecanași situația da stabilul da da ojax carcă uli șemo sau list aro gaucinda, Omar Ramishvili Sakartvelos mokalaki statusis mosapoveblad, justiții sa ministro șesabami samsakurs ramdenjerme, ucanas knalatki oriata samet cels mimarta. Restri și mi-a chitharo aeho sabuti. Ro, pensie, eu cu tună de ta unde aeho pensie, are ferier misces. Sahamtsipo servisebis ganvitarebis saagentos dasqnis tanakhmad, romelits 2013 წლის 9 ოქტომბრით თარიღდება, Omar Ramishvili საქართველოს მოქალაქედ არ ჩაითვალა, რადგან მის მიერ წარდგენილი დაბადებისა და ქორწინების მოწმობები და კიდევ რამდენიმე საბუთი ამ სტატუსის მოსაპოვებლად საკმარისი არ აღმოჩნდა. 2013 წელს, როცა მას არ დაუდგინდა მოქალაქეობა, მას დროულად უნდა ქონოდა ინფორმაცია Pro rari sau alternativa, rase sa zlebluba, acum scanom de blubita. Ese sa zlebluba, iho, mokala keobis, armkune, piri status ismire, sa cartoloș. Romlis procedura, mokme de bda, uriata stormet, etlisimni sidan, practica și... Aseti practici, sarsebobis ta obaze, Omar Ramishvili stuis informația ara uismiuț odebia. Și sa bamisa disverți pensia si rebdada, că ca naši arsebuli sa hamci po džanda tuis programe bitați versarge blubda. Isro dres, guakșem tobiru, adamiene, bi documente sa arconiz. Gamu, verigeben, și să vă amisam medicinom, să hurebas, da, amis gamu, e knebat, mișcma jam telubas, a situs cu scarcoul, s-ar trebui să ierta de tine amis problema. Anunis, implementații problema, sa hamci pe uțca pe bisfridan, macioris, arac ordinire buli, mușau bis problema, da, organizațiul donezi arastori management. Inovație bisada ganuitare bis centris, helmzone limici nevstrom, oriata sametel, sa hamci pe service bis ganuitare bisa agentoși. Omar Ramishvili problemas ugulis khurod moekidnen. Mogvianebit ki samedicino datsesebuleba da jandatsvis saministro am araordinalur shemtkhovas standartulad miudga. Shesabamisi samsakhurebi qoveltis qvela patsientze mudmi kontaktshi arian saministrostan, magram vinaidan patsienti iqo statusis ar mkhone piri da ar iqo saqoveltao jamtelobis datsvis sakhmtsipo programis beneficiari, is versalgeblobda sakhmtsipo programis dafinansebit. Tu adamiani, udokumento adamiani, khvdeba samedicino datsesebulebashi saavantqoposhi. Samedicino datsesebulebis წარმომადგენლებმა უნდა იცოდნენ, რომ ეს არ არის სტანდარტული შემთხვევა და ამ შემთხვევაში ასეთი კატეგორიის ადამიანს არ უნდა მოექცეს როგორც რიგით პაციენტს და არ უნდა წაუყენო დასტა დოკუმენტების რაღაცა სია და არ უნდა მოთხოვო, რომ აი ესეს მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილო ან ესეს დოკუმენტები უნდა გამომგზავნო. მან უნდა იცოდეს როგორ უნდა იმოქმედოს ასეთ შემთხვევაში და ვის უნდა მიმართოს და მათ შორის უნდა იცოდეს ისიც, რომ ის შეიძლება იყოს მიმართველი, იმიტომ რომ კანონით მათ აქვთ უფლება ასეთ გამონაკლის შემთხვევაში თვითონ იყვნენ მიმართველები იუსტიციის სამინისტროს შესაბამის სახელმწიფო უწყებისთვის. Საკუთარი ინიციატივით იმის გარკვევა, თუ რატომ ვერ სარგებლობდა Omar Ramishvili საყოველთაო ჯანდაცვის იმ პროგრამით, რომლითაც მისი ასაკის ათასობით მოქალაქე სარგებლობს, ნიუ ჰოსპიტალში არ დაუწყიათ. Ისინი მხოლოდ პაციენტის მეუღლესთან კომუნიკაციით შემოიფარგლნენ. Შემოსვლის მომენტშიც და შემდგომაც მუდმივად მიეწოდებოდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვინაიდან პირს არ ჰქონდა სტატუსი, ის ვერ სარგებლობდა სახელმწიფო დაცვის საყოველთაო პროგრამის ფარგლებით და შესაბამისად და მოეძია დაფინანსების ალტერნატიული წყაროები, ან უნდა მოეხდინა თანხის თვითონ გადახდა. Omar Ramishvili საავადმყოფოში ყოფნის პერიოდში მისმა პენსიონერმა მეუღლემ ისეთი დოკუმენტის მოპოვება, რომელიც პაციენტს საყოველთაო დაზღვევით ან სახელმწიფოში არსებული სხვა სამედიცინო პროგრამით სარგებლობის საშუალებას მისცემდა ვერ მოახერხა. ორი კვირის თავზე კი ავადმყოფი დაწესებულებიდან გაწერეს. Უკვე ვერც ჭამდა და ვერც სვავდა და საკაცეთი გამოგვატანეს უკან.
ძალიან ისეთ ხეში ვიყავ, რომ მომაწერინა ხელი და შეამეთხეს რასე ვაწერ ხელს. Stara ra აღმოჩნდა, Staraზე მოაწერეთ ხელი. Რა ვიცი, რაღაც სასაბუთი მომცეს და მითხეს, რომ თანხის გადასახადი იქნებაო. Დავალიანების აღიარებისა და მისი დაფარვის შესახებ დადებული ხელშეკრულების თანახმად ოლღა რამიშვილს ნიუ ჰოსპიტალისათვის 3822 ლარის გადახდა დაეკისრა. ინოვაციებისა და რეფორმების ცენტრის დახმარებით მან მეუღლისათვის საქართველოს მოქალაქეობის არმქონე პირი სტატუსის დასადგენად იუსტიციის სახლს კიდევ ერთხელ 2015 წლის 14 აპრილს მიაკითხა. იგივე ამ ადამიანისთვის 2013 წელს შესაბამის უწყების თანამშრომლებს რო გაეწიათ სწორი კონსულტაცია, ეს ადამიანი იგივე პენსიას მიიღებდა დროულად და ასევე ისარგებლებდა სხვა საჭირო უფლებებით. Სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ პოსტსკრიპტუმისათვის ელექტრონული ფოსტით გამოგზავნილი წერილი დასტურდება, რომ სააგენტო ომარ რამიშვილს საქართველოს მოქალაქეობის არმქონე პირის სტატუსი 2015 წლის 23 აპრილს დაუდგინა, ხოლო 29 აპრილს ამ სტატუსის დამადასტურებელი შესაბამისი დოკუმენტაციაც გასცა. როდესაც წავიღეთ ეგ საბუთი უარი გვითხრეს. დაფინანსებაზე უარის თქმის მიზეზად ჯანდაცვის სამინისტროში ქვეყანაში მოქმედ კანონმდებლობას ასახელებენ. Ჩვენ ვანაზღაურებთ პროგრამულ შემთხვევას. თუკი პროგრამული შემთხვევა დაიწყო და დასრულდა ისე, რომ ეს ბენეფიციარი არ ყოფილა, ანუ უკაცრავად პაციენტი არ ყოფილა პროგრამის ბენეფიციარი, ეს კანონის დარღვევაა და რასაკვირველია, შეუძლებელია ამ შემთხვევაში იმ წესების დაცვით მოქმედება, რომელიც გაწერილია მთავრობის დადგენილებით. აქედან გამომდინარე მკურნალობის ხარჯების დაფარვაზე სახელმწიფომ უარი თქვა. 14 აპრილს ავადმყოფოდან გამოწერილი ომარ რამიშვილი 8 მაისს გარდაიცვალა. აგვისტოში კი ოჯახმა შეტყობინება მიიღო. სამატყოფოდან დაგვირეკეს და გთხოვეს ფული და ჩვენ უთხარი, ჩვენ ვაძლევთ ამას, უნდა გავასარჩიოთ და დავწერეთ წერილი და მივიტანეთ სასამართლოში. სასამართლომ ოლღა რამიშვილის სარჩელი წარმოებაში მიიღო და სხდომა ჩაინიშნა. კუთვნილი თანხის ამოღების მიზნით კანონით გათვალისწინებული ზომების გატარება სამედიცინო დაწესებულებამაც დაიწყო. ყველანაირ გონივრული ვადა რო ამოიწურა და გავიდა კლინიკამ, მიმართეთ გამარტივებულ წარმოებას ახსრულების ეროვნულ ბიუროში, ახსრულების ეროვნულ ბიუროში და არა კერძო აღმასრულებლებთან და მოვითხოვეთ, ასე ვთქვათ, მომსახურებისათვის გაწეული მომსახურების ღირებულების დაფარვა. ამჟამად ოლღა რამიშვილის საპენსიო ბარათი დაყადაღებულია. ახსრულების ეროვნული ბიუროდან კი მას უკვე რამდენიმე შეტყობინება აქვს მიღებული. წერილები მოდის იმიდან, ბიუროდან, რომ უკვე უნდა გადაიხადოთ თუ არა ამ სახლს გაგეყიდითო აუქციონიდან. პოსტსკრიპტუმი ორი კვირის განმავლობაში ცდილობდა სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს წარმომადგენლის ინტერვიუს მოპოვებას, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ ისევე როგორც ოლღა რამიშვილს პასუხის მოსმენა ერთ კონკრეტულ კითხვაზე გვსურდა. თუ ბინადრობის საბუთი მომცეს, ხო? რატო ადრე არ აძლევდნენ მაგას საბუთს? ხო შეეძლოთ? სახელმწიფო უწყება მას არ უნდა გასცეს მშრალი კანონიერი პასუხი, რომ ან გეკუთვნის, ან არ გეკუთვნის, არამედ იმის სიკით უნდა იზრუნოს მისი პრობლემის მოგვარებაზე. ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებაში აშკარაა, რომ ამას არ ქონია ადგილი. ამგვარ მიდგომას არ ქონია ადგილი. მას რო დროულად ქონოდა ეს სტატუსი, სანამ საავადმყოფოში მოხდებოდა, ის აუცილებლად იზარგებლებდა უფასო სამედიცინო მომსახურებით, რომელიც მისთვის კანონმდებლობით იყო გათვალისწინებული. ოლღა რამიშვილი ბინის დაცლას არაპირებს და საკუთარი უფლებების დაცვა სასამართლოში გეგმავს. თუ სახელმწიფო მის მიერ დაშვებულ შეცდომას აღიარებს, დიდი ალბათობით მისი გამოსწორების მექანიზმებიც მოიძებნება. წინააღმდეგ შემთხვევაში ოლღა რამიშვილი უმუშევარ შვილთან და ორ მცირეწლოვან შვილიშვილთან ერთად უსახლკაროდ დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების მრავალრიცხოვან არმიას შეუერთდება.